და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია არდგენი წელს მეცხრე ტარდება. ფესტივალში მონაწილეობა საქართველოს ყველა რეგიონის ყველა რაიონიდან ჩამოსული ფოლკლორული ანსამბლები იღებენ. წლევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაც გამოირჩევა. გუშინ საღამოს მაყურებლის წინაშე აჭარის, სამცხე-ჯავახეთისა და ქვემო ქართლის წარმომადგენლები ჯარსდნენ. ფესტივალის სტუმრებს გუშინ საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ სამცხე-ჯავახეთის, აჭარისა და ქვემო ქართლის ფოლკლორსა და წეშოულებებს. მაყურებლის განსაკუთრებული ოვაცია აჭარის უხუცესთა ანსამბლის გამოსვლას მოჰყვა, რომლის ყველაზე ასაკოვანი წევრი 92 წლისაა. დემოაჭრიდან ქალაქ ბატუმის ვახევის რაიონიდან, რომელიც ჩამოყალიბდა დიდი ხანია ცეკოვდი ჩვენი უხუცესები, გვაგრძელებს ამ ტრადიციას ჩვენ ვერსაკურების და ყველა არდგელზე დავდივა. დევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაა გამორჩეული. ისინი თავისი ქვეყნის კულტურას ქართულ მაყურებელს ფესტივალის ფარგლებში გამართულ საღამოებზე გააცნობენ. გუშინ მაყურებლის წინაშე საფრანგეთის წარმომადგენელი წარსდგა. რაც შეეხება დევანდელ ფესტივალს, უკვე ესკში შევიდა არდგენი, ხედავთ რა ხდება დუღს უკვე როგორც მაყურებელი ისე სცენა და განსხვავებული არდგენია, რადგან 9-10 ქვეყანაა ჩამოსული დევანდელ წელს. ამდენი უცხოელი მაყურებელი მონაწილე არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე და რაც მთავარია, აღმოცენდა ისეთი ანსამბლები, რომლებიც არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე. ჩვენ ისრაელიდან ქართული კულტურის გასაცნობად ჩამოვიდით. ძალიან მოგვეწონა თქვენი ფოლკლორი. დევანდელი საღამოც არაჩვეულებრივია და დიდ სიამოვნებას ვიტებთ. ფესტივალის ქართულ და უცხოელ სტუმრებს დღის განმავლობაში ხალხური რეწვისა და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების დათვალიერება შეძენის საშუალება ჰქონდათ. საღამო ჯგუფ აუტსაიდერის კონცერტი დასრულდა.